ძალიან არასწორი დამოკიდებულებაა, როცა მომმართავენ და მეუბნებიან, იცი, ჩემმა მეზობელმა ამ ფასში გაყიდა, მეც მინდა ამ ფასში გაყიდვა. ეს არის ყველაზე არასწორი მიდგომა, რაც კი შეიძლება არსებობდეს. ხანდახან მოგვმართავენ, რომ შემი ფასე ჩემი უძრევი ქონებო. შემფასებელი არის სხვა პროფესია. უძრევი ქონების აგენტი კი სხვა. რა თქმა უნდა, მე შემიძლია დავასახელო დაახლოებითი საბაზრო ღირებულება, მაგრამ ხშირ შემთხვევაში იმათ, ვისმა მეზობელმაც გაყიდა უფრო ძვირად, არ აკმაყოფილებს ის ფასი, რასაც ვთავაზობთ ჩვენ. ამისთვის არსებობენ ავტორიზირებული, ლიცენზირებული აუდიტები, რომლებიც ზუსტად აფასებენ საბაზრო ღირებულებას. შეგიძლიათ გადაიხადოთ და მიმართოთ მათ, ან გაითვალისწინოთ ჩვენი რჩევები და რეკომენდაციები სრულიად უფასოდ. ზოგადად უძრევი ქონების შეფასება იწყება დაახლოებით 200 ლარიდან და მერყეობს 600 ლარამდე, თუმცა ეგეც ძალიან პირობითია, ეს სხვა პროფესიაში ჩარევაა, ამიტომ მე არ გავაკეთებ მაგაზე დიდ აქცენტს. არსებობენ უბრალო აუდიტები, არსებობენ ლიცენზირებული, აკრედიტირებული აუდიტები სახელმწიფოს მიერ, რა თქმა უნდა, მაგათი ტარიფები განსხვავებულია. მაგრამ ჩვენ, როგორც უძრევი ქონების სააგენტო, რომელსაც აქვს 11 წლიანი გამოცდილება, რა თქმა უნდა, ვთანამშრომლობთ ასევე აკრედიტირებულ აუდიტებთან, რის შედეგადაც ვაკეთებთ ბინადრობებს.